არჩევნების შედეგი დარღვევების მასშტაბიდან გამომდინარე ამომრჩევლის ნებას არ გამოხატავს. ასეთია სამართლიანი არჩევნების დასკვნა, რომელიც რამდენიმე წუთის წინ საგანგებო ბრიფინგზე გასაჯაროვდა. ორგანიზაციაში ამბობენ, რომ არჩევნების დღეს სახეზე იყო ფუნდამენტური ხასიათის დარღვევები, რამაც გავლენა მოახდინა ამომრჩეველთა თავისუფალ ნებაზე. ამ ბრიფინგს ნუცა ბახუტაშვილი დაესწრო, რომელიც დეტალებით გვერდება პირდაპირ ეთერში. სამართლიანმა არჩევნებმა დარღვევების იმ მასშტაბზე ისაუბრა, რომელიც 26 ოქტომბრის არჩევნების დღეს გამოვლინდა. ის ფედმა სულ 490 ინციდენტი დააფიქსირა და აღრიცხა, ასევე მან დაწერა 300-მდე საჩივარი, როგორც საოლქო, ასევე საუბნო კომისიის დონეზე. მნიშვნელოვანი იყო, რომ ხარვეზები გამოვლინდა როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე ქვეყნის გარეთაც ემიგრანტებისთვის გახსნილ საარჩევნო უბნებზე. დარღვევები იყო როგორც პროცედურული, ასევე სისტემური ხასიათის. მაგალითად, ხარვეზიანი იყო სრულად მარკირების პროცესი, ასევე დაირღვა ამომრჩევლის ნების ფარულობა. მნიშვნელოვანი იყო ცესკოს დაკომპლექტებული კომისიები, რომლებიც შედგებოდა ძირითადად პარტიული ნიშნით დაკომპლექტებული ადამიანებისაგან და არა პროფესიული ნიშნით დაკომპლექტებული ადამიანებისგან. ყველაზე მნიშვნელოვანი დარღვევა ამჯერადაც ხმის ფარულობას უკავშირდებოდა, თუმცა არანაკლებ მნიშვნელოვანი იყო გარე პერიმეტრზე არსებული სიტუაცია, სადაც ტოტალურად ხდებოდა ამომრჩევლების ნების კონტროლი და ამომრჩევლების დაშინების მცდელობა ჰქონდათ მართველი პარტიის წარმომადგენლებს. სამართლიანი არჩევნების დამკვირვებლების შემოსული ინფორმაციით 490 ინციდენტი დაფიქსირდა როგორც უბნების შიგნით, ასევე უბნების გარე პერიმეტრზე მიმდებარე პროცესებთან დაკავშირებით. კეიჯისყის შენობაში გამოვლენილი ინციდენტების და დარღვევების რაოდენობა იყო 323 და აქედან განსაკუთრებით გამომყოფთ რა თქმა უნდა ბიულეტენების ჩაყრა, რომელიც ვნახეთ, მრავალჯერადი ხმის მიცემა და ხმის მიცემის მცდელობა, დამკვირვებლების უფლებების უკანონო შეზღუდვა და გაძევება დამკვირვებლების უბნებიდან, მარკირების პროცესის პროცედურის წესის დარღვევა, ხმის ფარულობის დარღვევა, შეგვაქვს შეკითხვები ვერიფიკაციის აპარატისთან, განსაკუთრებით ვერიფიკაციის აპარატებთან დაკავშირებით. რაც შეეხება თქვათ სკანერის აპარატს, იქ ხელით გადათვლა იყო და მეტნაკლებად არის დაკვირვების შესაძლებლობა თქვათ გამჭვირვალედ, მაგრამ ვერიფიკაციის აპარატებში სიების ჩატვირთვის პროცესს და ასევე აუდიტის პროცესს ჩვენ არ დავწრები ვართ, შესაბამისად სად გვაქვს ძალიან ბევრი შეკითხვა ამასთან დაკავშირებით. გამოვავლენთ სავარაუდო მოსყიდვის შემთხვევები. საარჩევნო უბნების 13%-თან ადგილი ჰქონდა ამომრჩევლისთვის თანხის გადაცემას ან კომუნიკაციას თანხის გადაცემასთან დაკავშირებით და ეს რაოდენობა მნიშვნელოვნად აღემატება მაგალითად 2021 წელს ჩვენ მიერ გამოვლენილი სავარაუდო მოსყიდვის შემთხვევათა სიხშირეს, როდესაც მაშინ 4% იყო ასეთი შემთხვევების წილი და ესეც მიგვაჩნდა, რომ იყო საკმაოდ მაღალი, რადგან მოსყიდვა არის ის შემთხვევა, რომლის გამოვლენა არჩევნების დღეს სადამკვირვებლო ორგანიზაციებისთვის არის საკმაოდ რთული. არჩევნების შეფასების ნაწილში მნიშვნელოვანი იყო საერთაშორისო სადამკვირვებლო მისიის ეუთო ოდირის მიერ გაკეთებული შეფასებაც, რომლის თქმითაც არჩევნებამდე დარღვეული იყო ტექნოლოგიური საშუალებების აუდიტის პროცესი. კერძოდ, ვერიფიკაციის აპარატის აუდიტის პროცესს ვერ დაესწრნენ ვერც ადგილობრივი სადამკვირვებლო მისიები და ვერც ოპოზიციური პოლიტიკური პარტიები. შესაბამისად დაირღვა აუდიტის პროცესი, რადგან ამ ადამიანებმა ვერ ნახეს ვერიფიკაციის აპარატში სიების ჩატვირთვის პროცესი. აღსანიშნავია, რომ ამის შესახებ ცესკოს მიმართა სამართლიანმა არჩევნებმა არჩევნებამდეც, თუმცა უწყებისგან პასუხი მათ არ მიუღიათ.